დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 6 საკითხი განიხილეს. ორი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზედაც დეპუტატებმა იმსჯელეს კოსტავას ქუჩაზე მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის გარე ფასადის აღდგენა, ასევე საჭიდაო დარბაზ ამირანის სრული რეაბილიტაცია იყო. აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე საკრებულოს წევრებმა მზაობა გამოხატეს. დღეს ჩატარდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა. სხდომაზე განხილული იყო 6 საკითხი, მათგან გამოვყოფ ორ საკითხს, რომელიც არსებითად მნიშვნელოვანი იყო. ეს საკითხებია ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ჩვენს ქალაქში. ნუ კოსტავას ქუჩაზე 129 ნომერში ხდება იმ ბინის გარედან შეფუთვა და ლამაზი იერსახე ექნება და იქვე ხდება კიდევ სტადიონის მოწყობა. ასევე საჭიდაო დარბაზ ამირანის კაპიტალური რემონტი და კეთილმოწყობა მისი. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დაამტკიცა საკრებულომ და ერთხმად დაუჭირა მხარი სულ ყველა.